რამდენიმე წუთის წინ ევროსაბჭომ მოსკოვს უარი უთხრა სანქციების გაუქმებაზე 99 მომხრე 79 წინააღმდეგი 16-მა თავი შეიკავა სწორედ ასე გადანაწილდა ხმები და რეზოლუცია განსახილველად კომიტეტებში დაბრუნდა მოსკოვი ევროპისგან სანქციების გაუქმებას ყოველგვარი პირობის გარეშე ეთხოვდა წინააღმდეგ შემთხვევაში კი ევროსაბჭოს დატოვებით იმუქრებოდა სტრასბურგში მობილიზებული იყო რუსული პროპაგანდისტული მედიაც თუმცა როგორც უკვე გითხარით მოსკოვმა შანტაჟით მიზანს ვერ მიაღწია კეჩის ხვას წინ წვავე დებატები უძღოდა უკრაინის წარმომადგენლები სტრასბურგში სადეზინფექციო ხელთათმანებით ჩავიდნენ. მოსკოვისთვის სანქციების გაუქმების კატეგორიული წინააღმდეგი იყო საქართველოს დელეგაციაც. ნადა მახვილაძე მოგვიყვება რა ხდებოდა დღეს სტრასბურგში. 99 მომხრე 79 წინააღმდეგი რეზოლუცია დაბრუნდა კომიტეტში შესწორებისთვის. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მინიმუმ 1 წლის განმავლობაში გადავადდა რუსეთისთვის ხმის უფლების აღდგენა. დღეს ევროსაბჭოში განმარტავდნენ, რომ ეს იყო ღია გზავნილი სტრასბურგიდან კრემლისთვის, რომ ევროსაბჭო ფულზე არიყიდება. საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელმა თამარ ჩუგოშვილმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ ევროსაბჭო არ წავიდა კომპრომისზე და არ დაიშვა პრეცედენტი, რომ ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობის შემდეგ რუსეთის ფედერაციას სანქციები მოეხსნას. ლიანად რუსაბჭოს დამარჩება არის ის, რომ არ გავიდა ეს რეზოლუცია, რომელიც გურბილებდა, ასე ვთქვათ, რუსეთის მოგამარეობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პასუხი იყო ლიანად ევროპის მხრიდან რუსეთის მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ წნეხი იყო ძალიან დიდი, მიუხედავად იმისა, რომ მობილიზაცია იყო ძალიან დიდი და ეს იგრძნობოდა დღეების განმავლობაში და არც ხოლმე დღეების წლების განმავლობაში, მათ ვერ მოახერხეს ამ შედეგის მიღება, რა შედეგის მიღებაც უნდათ. Всё, что касается, როგორც ხვდები, მინიმუმ 1 წლის განმავლობაში ეს საკითხი აღარ დადგება. რა შეეხება იმას პროცედურულად, რაიმე ცვლილებები უნდა შევიდეს თუ არა თვითონ საპროცესო წესებში, საპარლამენტო ასამბლეის, ამაზე კომიტეტი მომავალში გააგრძელებს მსჯელობას. ფიქრობ ძალიან კაფიო გზავნილი იყო ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მხრიდან. ძალიან კარგია, რომ მოხსენების ტექსტი კომიტეტს დაუბრუნდა. ევროსაბჭოს გენერალური მდივნის და მისი გუნდის ზეწოლას უკუ ეფექტი მოხვა. საბოლოოდ თავად მომხსენებელმა მოითხოვა ტექსტის კომიტეტში დაბრუნება. რა პასუხი ექნება კრემლს, დატოვებს თუ არა ევროსაბჭოს რუსეთის დელეგაცია ამ ეტაპისთვის უცნობია. დღეს რუსეთის ფედერაციის ინტერესებს დეპუტატების ნაცვლად ევროსაბჭოში რუსი ჟურნალისტები იცავდნენ. დღის ბოლოს კენჭისყრის შემდეგ უკრაინელმა დეპუტატებმა მას პირდაპირ ეთერში უკრაინის ჰიმნი უმღერეს. დღის განმავლობაში კი საკმაოდ მწვავე დებატები მიმდინარეობდა. 70-ზე მეტი გამომსვლელი იყო რუსეთის საკითხთან მიმართებაში. უმეტესობა მათგანი აღნიშნავდა, რომ აუცილებელია რუსეთისთვის სანქციების შენარჩუნება. ევროსაბჭოს ტრიბუნაზე გამომსვლელთა უმრავლესობა დღეს ოფიციალურ მოსკოვის ორგანიზაციის შანტაჟში ადანაშაულებდა და შეუსრულებელ ვალდებულებებს ახსენებდა. ქართული მხარის პოზიცია საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელმა ევროსაბჭოს ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ განმარტა. თამარ ჩუგოშვილმა პირდაპირ თქვა, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა ცალმხრივ კომპრომისზე არ უნდა წავიდეს, მით უფრო მაშინ, როდესაც ოფიციალური მოსკოვი ორგანიზაციის მიმართ მუქარას აძლიერებს. In this report we are seeking ტექსტში ვცდილობთ ვიპოვოთ კომპრომისი, მაგრამ ეს ცალმხრივი კომპრომისია. ჩვენ არ გსურს, რომ შეიქმნას პრეცედენტი, სადაც ქვეყანა, რომელმაც უარყო ვალდებულებები და რომელსაც დაკისრებული აქვს შეზღუდვები ევროსაბჭოს მხრიდან, მიიღოს შემსუბუქებული დამოკიდებულება. ჩვენ არ გსურს, რომ ეს მოხსენება იქცეს რუსეთის ფედერაციისთვის პირობად, რომ ან არ შეასრულოს ვალდებულებები. რა თქმა უნდა, არ გვინდა, რომ რუსეთი გავიდეს ევროსაბჭოდან. გსურს ის დარჩეს ევროსაბჭოს შემადგენლობაში, მაგრამ არ გსურს ეს მოხსნეს შანტაჟის, ფინანსური ზეწოლის გზით და ცალმხრივი კომპრომისი. თუ ჩვენ პრობლემის ასეთ მოგვარებას დაუშვებთ, მაშინ ეს დაასუსტებს ჩვენს ორგანიზაციას და დააზიანებს ჩვენს რეპუტაციას. რუსეთის ფედერაცია უნდა დარჩეს ევროსაბჭოში, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო ძლიერები და უნდა მოვძებნოთ სხვა გზა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. მოდით არ შევცვალოთ წესები. მოდით მოვძებნოთ ამ მდგომარეობიდან სხვა გამოსავალი. რუსეთს დღეს ვალდებულებების შესრულებასთან ერთად კონკრეტული დავალიანების გადახდის აუცილებლობა ბრიტანეთის დელეგაციის ხელმძღვანელმა შეახსენა. მას შემდეგ, რაც ევროსაბჭომ ოფიციალურ მოსკოვს ხმის უფლება შეუწყვიტა, 2014 წლიდან დავალიანებამ 30 მილიონს მიაღწია. ვალის დაბრუნებას ამ ეტაპზე არ ემხრობა გერმანიის დელეგაცია. ბერლინს უკვე დეკლარირებული აქვს, რომ რუსეთისთვის სანქციების მოხსნა მისთვის პრიორიტეტულია. გერმანიის დელეგაციას სხდომაზე ეს არც დაუმალავს. რუსული ლობი საკუთარ არგუმენტებს სრული შემადგენლობით წარადგენდა.
ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, მაგრამ საკითხი არ ეხება საპარლამენტო ასამბლეის მომავალს ან ერთობლივ ღირებულებებს. ჩვენი პოზიცია ყირიმის ანექსიასთან დაკავშირებით არ შეცვლილა. რაც შეეხება საპარლამენტო ასამბლეის და ევროსაბჭოს ფინანსურ საკითხებს, ჩვენ უნდა შევებრძოლოთ ყველა ბრალდებას, თითქოს ფინანსური საკითხები გადამწყვეტ როლს ასრულებს. რაც შეეხება ევროსაბჭოს წევრობას ან წევრობის შეჩერებას, ეს ცალკე თემაა, მაგრამ ამ საკითხის გადაწყვეტა მხოლოდ საპარლამენტო ასამბლეაზე არ შეგვიძლია. ყველა დამეთან ხმება, რომ მომხსენებელი პრაქტიკულად პრობლემების რეალურ გადაწყვეტას ვთავაზობს. მოხსენება ძალიან დაბალანსებულია. როგორც გერმანიის დელეგაციის წარმომადგენელი, ჩვენ მხარს უჭერთ ამ მოხსენებას. ჩვენ ამ მოხსენებაში ბრძნულ კომპრომისს მივაღწიეთ, ამიტომ მიკვირს დიდი ჯგუფების ლიდერი, როდესაც გამოდის და ამბობს, რომ ამ მოხსენების წინააღმდეგ მიცემ ხმას. რაც შეეხება ქვეყნებისთვის ხმის უფლებას, ის დელეგაციებს არ უნდა ჩამოერთვათ, რადგანაც ეს არის ერთ-ერთი მთავარი უფლება, რომელიც ორგანიზაციის წესდებით ქვეყნებს მიეცათ. რეზოლუციაში ნათლადაა ნათქვამი, რომ ევროპის საბჭო არ არის კათედერია, სადაც თქვენსნებაზე აიღებთ რამეს ან გადააგდებთ. ყველა დელეგაცია ვალდებულია ასამბლეის და მინისტრთა კომიტეტების მუშაობაში იღებდეს მონაწილეობას. ჩვენი წინადადებები წარმოადგენს გლობალურ კონსენსუსს, რომელსაც კომიტეტის წევრებმა მიაღწიეს. არ გვინდა ერთმანეთის შეცდომაში შეყვანა. ამ მოხსენებაში ნათქვამია, რომ ჩვენ ქვეყნებს უფლება მოსილებების შესრულებაზე უარი შეგვიძლია ვუთხრათ მხოლოდ დასაბუთებული მიზეზების გამო. ამიტომ გთხოვთ, მხარი დაუჭიროთ ამ მოხსენებას. ჩვენ ძალიან ჩქარობთ ამ მოხსენების განხილვას. მიზეზი კი მხოლოდ ერთია: უფლება მიეცეს რუსეთს ასამბლეაში დაბრუნების. ჩვენ ვცვლით კანონებს იმისთვის, რომ რუსეთი ადვილად დაბრუნდეს. ეს ჩვენთვის მიუღებელია. შეგუების პოზიცია არის დაუშვებელი. ჩვენ შეცდომის დაშვების უფლება არ გვაქვს. არ შეიძლება ფულის გამო პრინციპებზე ვთქვათ უარი იმ მილიონების გამო, რომელსაც რუსეთი იხდიდა. რუსეთის წინააღმდეგი არ ვარ. ყველას გვინდა რუსეთის დაბრუნება ასამბლეაში, მაგრამ მას შემდეგ, რაც ის პოლიტიკა შეიცვლის. ამიტომ ჩემი ჯგუფი ამ მოხსენებას მხარს არ დაუჭირებს. სხდომაზე რუსული ინტერესების ლობირების გამო ევროსაბჭოს გენერალურ მდივანს დეპუტატთა ნაწილმა ახსნა განმარტებები მოსთხოვა. იაგლანც დღეს კომენტარი არ გაუკეთებია სავარაუდოდ ის საკუთარ არგუმენტებს ხუთშაბათს მაშინ წარადგეს, როდესაც მისი სიტყვით გამოსვლაა დაგეგმილი. დღემდე რუსეთს არ შეუსრულებია არც ერთი აღებული ვალდებულება. ამ ფონზე კი ჩვენ ამ საკითხს განვიხილავთ. მინდა გკითხოთ, საკითხის განხილვა იმ დროს, როდესაც ჩვენზე ფინანსური სახის ზეწოლას ახორციელებენ, არის თუ არა მართებული. უნდა წამოვეგოთ თუ არა შანტაჟს. შეშფოთებული ვარ იმ ზეწოლით, რომელსაც ჩვენზე გენერალური მდივანი ახორციელებს, რომ ამ მოხსენებას მხარი დაუჭიროთ. ასევე შეშფოთებული ვართ მისი განცხადებით, რომ ჩვენი ორგანოები თურმე მხოლოდ კონსულტაციურია. მას შემდეგ, რაც რუსეთი ორგანიზაციაში გაწევრიანდა, ჩვენ წინაში ამ დარბაზში დადგა საკითხი, შეძლებდა თუ არა ევროპის საბჭო რუსეთის შეცვლას, თუ რუსეთი შეცვლიდა ევროპის საბჭოს. ფიქრობ, გენერალური მდივნის აგრესიული საქციელი აჩვენებს, რომ რუსეთი ახერხებს ევროსაბჭოს შეცვლას. წუხარ იმის გამო, რომ გენერალური მდივანი ორგანიზაციის, რომელიც უინსტონ ჩერჩილის დაარსებულია, იზიარებს აგრესორის მიერ წარმოდგენილ ცრუ არგუმენტებს. ფულის არგუმენტი ცრუა, რადგანაც თუ ხარჯებს გადავინაწილებთ წევრ ქვეყნებზე, შესაძლოა რამდენიმე 1000 ევროს გადახდა მოგვიწიოს. ეს საქართველოსაც შეუძლია. განხილვები ევროსაბჭოში სკანდალების ფონზე მიმდინარეობდა. რუსეთის ინტერესებს ევროსაბჭოს დერეფნებში რუსული მედია იცავდა. რუსია ჟურნალისტი ოლგა სკაბაევა 1 საათის განმავლობაში პირდაპირ ეთერში შეურაცხყოფას აყენებდა რადას დეპუტატებს და უკრაინულ მედიას. რუსი ჟურნალისტი განსაკუთრებით გააღიზიანა ალექსეი გარნიჩენკოს პერფორმანსმა. რადას დეპუტატი ევროსაბჭოში სპეციალური რეზინის ხელთათმანებით მივიდა. გარნიჩენკოს მიაჩნია, რომ რუსეთი ქიმიური იარაღის გამოყენებას არ ერიდებს და მათი დაბრუნება საფრთხის შემცველია ევროსაბჭოსთვის, როგორც პოლიტიკურად, ასევე პირდაპირ მნიშვნელობით. რუსი ჟურნალისტის აგრესიულ ქმედებაზე პასუხმაც არ დააყოვნა. ალექსეი გარნიჩენკომ საკუთარი ქმედება რუსეთის პირდაპირ ეთერში ახსნა. ჯერაც ცოტანი ხართ, მაგრამ როდესაც ბევრი გახდებით, საჭირო იქნება, ვიცი რომ გიყვართ ტაძრების მონახულება, როგორც ეს სოლსბერიში გააკეთეთ. სხვათა შორის თან ყავთ პეტროვი და ბაშიროვი. რაზე საუბრებთ? არ წამოიყვანეთ რას ამბობთ, ასე ხომ დაუცველები იქნებით. საპარლამენტო ასამბლეაში საუბრობენ, რომ ევროპელები ითხოვენ დააბრუნონ რუსეთი 11 მილიონი სანაცვლოდ. საღამოს ნახავ, ჯერჯერობით მე ვერ ხედავ, რომ ევროპელებიდან ვინმე სურდეს დააბრუნოს რუსეთი. მე ვხედავ ევროპელებს,
ცდილებს, რომელსაც სურთ, რომ რუსეთი დაწყნარდეს და პუტინი წავიდეს, იმიტომ რომ ის ხელში ხავს მსოფლიოს თავისი ქმედებებით ამოსული და იმიტომ რომ ის კლავს ხალხს დიდი ბრიტანეთის დონბასის ქუჩებში, ყირიმში და ასე შემდეგ. მიაქციეთ ყურადღება უკრაინის წარმომადგენელი დარბის მწვანე რეზინის ხელთათმანებით და იცავს თავის ქვეყანას და გვიყვება ბაშიროვზე, ნავიჩოკზე. მე თქვენგან ვიცავ თავს. მოდით, ხელი ჩამოვართვათ. თავშევიკავებ. მოდით, შეგეხებით. მაგრად იდექით. დიახ, მაგრად ვიდგებით. თქვენც იდექით მაგრად. ევროსაბჭოში მიმდინარე პროცესებს რუსეთის დელეგაცია შენობის გარედან აკვირდებოდა. რუსეთის დელეგაციის წევრი ლეონიდ სლუცკი სტრასბურგში იმყოფება. ქრონიკა მას დაუკავშირდა, თუმცა ინტერვიუს ჩაწერის თხოვნა სლუცკიმ უპასუხოდ დატოვა. დღის ბოლოს კი სატელეფონო შეტყობინებით გვაცნობა, რომ ის თურქეთშია.